ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე მოსახლეობა მუნიციპალიტეტის მერი და საკრებულო უნდა აირჩიოს. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში მერობისთვის ორი კანდიდატი, ქართული ოცნებიდან ჯონდო მდივნიშვილი, მესამე ძალა სტრატეგია აღმაშენებლიდან კი მალხაზ ნოზაძე იბრძვის. როგორც ქართული ოცნების კანდიდატი ამბობს, ყველაზე მწვავედ რაიონში ინფრასტრუქტურული პრობლემები დგას. სტრატეგია აღმაშენებლის კანდიდატის ინფორმაციით კი მოსახლეობას ძირითადად საძოვრების პრობლემა აწუხებს. Муниципалитетის მოსახლეობას და მუნიციპალიტეტის ზოგადად ყველაზე მთავარი გამოწვევა არის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც მოიცავს როგორც საგზაო ინფრასტრუქტურას, ასევე კაპიტალური სანიაღრე სისტემების მოწყობას, ნაპირსამაგრის სამუშაოების ჩატარებას, გარეგანათების სისტემების გაუმჯობესებას, სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობას და ასევე, რა თქმა უნდა, მწვანე რეკრეაციული სივრცეების შექმნას. Სწორედ ამ საკითხებზე გვაქვს ჩვენ საუბარი და მსჯელობა მოსახლეობასთან, როგორც ერთიან შეხვედრებზე, ასევე კარდაკარის სისტემით მოძრაობთ და ჩვენ მეც და ჩემი გუნდი, ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები, ზოგადად და პოლიტიკური გუნდი პირდებით მოსახლეობას შემდეგ 4 წლის განმავლობაში ვიყოთ უფრო ეფექტურები და უფრო სწრაფად შევძლოთ იმ გამოწვევებზე რეაგირება, რაც ჩვენს მუნიციპალიტეტს, ჩვენს მოსახლეობას გააჩნია, გაგრძელდეს ლაგოდეხის განვითარება და იმისათვის, რომ ლაგოდეხი გახდეს ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი ცხოვრებისა და დასვენებისათვის. ასეთი გეგმა გაგვაჩნია, ამას ვათანხმებთ მოსახლეობასთან. რა თქმა უნდა, შეხვედრებზე წარმოიშობა ხოლმე სხვადასხვა საკითხები, სადაც ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ვცდილობთ დახმარება გაუწიოთ, თუ არადა შუამდგომლობა გაუწიოთ შესაბამის სტრუქტურებთან. 2 ოქტომბერს თუ კი ვთქვათ, მოსახლეობა გადაწყვეტს და მხარს დაუჭერს, დაგვიჭერს ჩვენ და ჩემ გუნდს, პირველი, რასაც გავაკეთებთ, იქნება ის, რომ მერის წარმომადგენელი სოფლად, რომელიც დღეს ფაქტობრივად ვერ სარგებლობს მოსახლეობის მანდობის მანდატით, ჩვენ გვინდა რომ უშუალოდ მოსახლეობიდან იქნას შერჩეული მოსახლეობის მიერ საზოგადოების ჩართულობით მოხდეს მერის წარმომადგენელის შერჩევა კონკრეტულ სოფელში. რაც შეეხება შემდეგ პრობლემას, რომელიც ეს არის ეკონომიკური განვითარების გეგმა, რომელიც ფაქტობრივად არ აქვს მუნიციპალიტეტს, მისი არსებობა ხელს შეუწყობს მოსახლეობის ეკონომიკურ მდგომარეობას, შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებს. ასევე ის, რომ დღეს მუნიციპალიტეტში არ არის განაშენიანების რეგულირების გეგმა, ეს არის ხელს აძლევს ფაქტობრივად მერის კეთილნებაზე იყოს დამოკიდებული, გაიცეს თუ არა სამშენებლო ნებართვები. ეს არის ის ძირითადი პირველი ნაბიჯები, რომელიც უნდა გადაიდგას ჩემი მერად არჩევის შემთხვევაში და რომელზეც ფაქტობრივად უკვე ჩემი გუნდი მუშაობს და გარკვეული შედეგები ამ მიმართულებით გვაქვს.